Დღემშვიდობის თქვენ უყურებთ შესვენების საათს, მე ჟურნალისტი ლადობიჭაშვილი ვარ. მართლმხრივთების მონტაჟი გრძელდება საოკუპაციო ხაზთან ამჯერად ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ატოცში, სადაც საოკუპაციო რეჟიმი საზღვრის ეგრეთ წოდებული საზღვრის ადერმაკაციო სამუშაოებს აგრძელებს და მართლმხრივთებს ავლებს. ადგილზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი მალხაზ მიქელაძე, რომელიც ღია ეთერში შემოგვიერთდება. დღემშვიდობის მახო, რა მდგომარეობა ამ დროისთვის, ვიდრე განცხადებებზე გადავალ თუ ვინ იმყოფება მანდ, რეალურად რა არის თუ არა გადმოწეული კიდევ უფრო მეტად საოკუპაციო ხაზი ატოცში? დღემშვიდობის ლადო საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები ამ წუთებშიც მუშაობენ და ამ წუთებშიც ამაგრებენ რკინის კონსტრუქციებს. ჩვენ გადავიღეთ კადრები, რომელიც ატოცის მიმდებარედ ხდება რუსეთის მესაზღვრეები ახლაც მუშაობენ და ახლაც ავლებენ არასებურ საზღვრებს, ობავენ რკინის კონსტრუქციებით ეგრეთ წოდებულ საზღვრებს. აქ იმყოფებოდა შეერთებათა და სამოქალაქო თანამდებობის საკითხების სახელმწიფო მინისტრი ხელში, რომელმაც გააჩნია რამდენიმე მნიშვნელოვანი განცხადება, მათ შორის ის, რომ საქართველოს არ შეუება საოკუპაციას და საერთაშორისო ტრიბუნებზე გააკეთებს იმ საკითხებს, რომელიც ხელს უშლის ტერიტორიულ მთლიანობას. საუბარი არის ადემარკაციო სამუშაოებზე, რომელიც სულ დაიწყეს რუსეთის მესაზღვრეებმა. ადგილობრივები ამბობენ, რომ დაახლოებით 30 ჰექტარი იცის ფართობი მოყვა გამყოფი ხაზის მიმდებარედ ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის საზღვრებში. ადგილობრივები ამბობენ, სოფელ ატოცის მოსახლეობა ამბობს, რომ მათ დამუშავებული და დათესილი ჰქონდათ ის მიწები, უფრო ზუსტად კი ხორბალი დათესვეს მათ და ეს დათესილი და დამუშავებული მიწები უკვე მოხვდა გამყოფი ხაზის მიმდებარედ ოკუპირებული ცხინვალის ტერიტორიაზე. ჯერჯერობით კონკრეტულ არდა იმისა, რომ ჩვენ სახელმწიფო მინისტრისგან მოვისმინეთ ის განცხადება, რომ საერთაშორისო ტრიბუნებიდან გააჩნიათ და იმ პრობლემებს და საერთაშორისო თანამეგობრობას დახმარებას ჩვენ სხვა განცხადება სახელმწიფო მინისტრისგან ვერ მოვისმინეთ. ადგილობრივი შიში აქვს იმის, რომ სოციალური ოკუპაცია კიდევ უფრო გაგრძელდება და ეჭვობს იმაზე, რომ სოფლის დიდი ნაწილი უკვე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოხდება. მალხაზ, მაგ ადგილზე სოფელ ატოცში თუ არის ბლოკ საგუშაგო, სადაც საქართველოს პოლიციელები ის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები დგან ან საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე, მან თუ გვაქვს ესეთი პუნქტი და რა ნაწილზე არიან გადმოსულები თუ შეგიძლია თქვა? რამდენიმე საგუშაგო არის, რამდენიმე საგუშაგოს გავლა მოუწევს ადამიანს. ის მოხდება სოფელ ატოცში, მათ შორის სოფელ ატოცშიც არის პოლიციის განყოფილება და პოლიციელები ჩვენ ჟურნალისტების უსაფრთხოებაზე და გადაადგილებაზე ზრუნავენ. იქვე იმყოფებიან ჟურნალისტები, პოლიციელები რამდენიმე მეტრში, სადაც ეს სადემოკრატიო სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა რეალურად ისინი ვერაფერს ვერ აკეთებენ. პოლიციელებიც აშიშობენ, რომ დაკავებები მოხდება იგივე ჟურნალისტების და ამიტომ არის გაძლიერებული მეთვალყურეობა. ადგილობრივები ასევე გახშირებულ გაკაცებებზე საუბრობენ, რომელიც სოფელში ხდება, მათი განცხადებებით ყოველ კვირაში იტაცებენ საქართველოს მოქალაქეებს და გადახავს ოკუპირებული ცხინვალის დასაწყისის იზოლატორში, რომელსაც შემდეგ თანხის გადახდის აკმისუფლება, როგორც იცით, თანხის რაოდენობა არის გაზრდილი და 2000 რუბლის დასვლა 20,000 რუბლი არის თვალსწინები რაოდენობა. კარგით, დიდი მადლობა მალხაზ მიქელაძე გვერდებოდა. კი ბატონო, ველოდებით, ელოდება მაყურებელი თქვენგან უახლეს ინფორმაციას. შეგახსენებთ, რომ მართლმხრივთების მონტაჟის საოკუპაციო რეჟიმი
ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ატოცთან აგრძელებს, როგორც მალხაზ მიქელაძე, რომელიც იმყოფება ახლა საოკუპაციო ხაზთან, თუმცა ქართული მხარის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე აცხადებს, იქ იმყოფებოდა შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი, რომელმაც განაცხადა, რომ საერთაშორისო ფორმატებში დააყენებენ ამ საკითხს. ისინი ეწინააღმდეგებიან საქართველოს ხელისუფლება, ეწს პოზიცია და შეურიგებელია ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევასთან დაკავშირებით და დამატებით ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თუმცა დღევანდელ თემას დაუბრუნდეთ ახლა. ბიზნესმენი, მეწარმე, რომელიც პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს, დავით რევაზაშვილი, რომელიც საუბრობს ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე, რომელიც საუბრობს იმის შესახებ, რომ მას ხელისუფლება მხოლოდ იმიტომ ერჩის, მასზე მიმდინარეობს ზეწოლა საწარმო შეუჩერეს იმის გამო, რომ იგი ოპოზიციის, გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატის უჭერდა მხარს, თუმცა ის 2012 წლიანი ძველი გვარდიაა, როგორც ამას ბიძინა ივანიშვილი უწოდებს. დღემშვიდობის ბატონო დავით, გმადლობთ, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი ვნახოთ ჯერ სიუჟეტი, მათ შორის თქვენს ბრალდებებზე რა პასუხი აქვს სურსათის უნებლობის ადგილობრივ სამმართველოში და შემდეგ უკვე განვავრცოთ ეს თემა, დავიწყოთ ამ პრობლემით და საინტერესოა სხვა საკითხებზეც თქვენი პოზიციები. არ გავჩერდები, მოვითხოვ პოლიტიკურ თავშესაფარს. იქიდან გამომდინარე, დღეს ჩვენ ყავს დაჯგუფება, რომელსაც ქვია ქართული ოცნება და წირავენ ჩემდაირ მეწარმეებს და ჩვეულებრივ ხალხს. მარიხუანას ლეგალიზაცია უნდა ამ დროს პრიანიკისა და ვაფლის გამოცხობას მიშლიან. გორელი მცირე მეწარმე დავით რევაზაშვილი პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს და ქვეყნის დატოვებას აპირებს. მისი თქმით, თკბილეული საწარმო პოლიტიკური ნიშნით დაუხურეს, რადგან ის საპრეზიდენტო არჩევნებში გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო კამპანიაში აქტიურად იყო ჩართული. როდესაც ქართული ოცნებისკენ ვიყავი და როდესაც ქართული ოცნების მხარდამჭერი ვიყავი, მაშინ თუ ყველაფერი წესრიგში მქონდა, შემოვიდა სანეპიდსადგური და მაშინ ყველაფერი წესრიგში იყო, რა მოხდა დღეს, როდესაც გაერთიანებულ ოპოზიციას და გრიგოლ ვაშაძეს უწერ მხარს. რევაზაშვილი 2012 წლის ქართული ოცნების ძველ გვარდიად მიიჩნევს თავს და ამბობს, რომ ოცნება მას შემდეგ დატოვა, რაც საფინანსო პოლიციის თანამშრომელი მას ბიზნესის სტილში ჩაჯდომას და საწარმოს მფარველობას თავაზობდა. და ვეუბნები კოპარციკარიძეს, აგერა წაუღე შენ ბიძინა ივანიშვილს, აი ეს ფული, ნახევარი. შენთვის მითქებია, ნახევარი წაუღე ბიძინა ივანიშვილს. 2 დღის წინ რევაზაშვილის ტკბილეული საწარმოში სურსათის უნებლობის სამსახურიდან მივიდნენ და მისი საწარმო დაკეტეს. მედავებიან იმაზე, რომ აი აქ წვეთი რატო გაქვს, აი ის რატოა, აი ეს რატოა, აი ეს გასარეცხია, რომ მოჩნენ სამუშაოს ხო დრო არის იმისი, რომ გარეცხონ ყველაფერი, ამ ყველაფერს ხო დრო უნდა არა. სამუშაო რომ მუშაობს ადამიანი იქ ხო რაღაცა ითხრება, მე ხო ირეცხება ეს ყველაფერი და იწმინდება. ესე არ შეიძლება შემოვიდნენ და იატაკი მაქვს ჩვეულებრივ გადაკრასკული, ჩემს სახში ვაკეთებ. ჩვეულებრივად გადაკრასკულია, მეუბნებიან აქ კაფელი უნდა იყოს, აქ ის უნდა იყოს. დაგაჯარიმეს თუ დახურეს? დამაჯარიმეს 1000 ლარით, როგორც მითხრეს და ცეხის მოქმედების ისიც შეწყვიტეს. დღეიდან შენ ცეხს ვეღარ ამუშავებ. ვეუბნები პოლიტიკურია, ეს ყველაფერი არის ემყარება ქართულ ოცნებას და თუ დაჯარიმება მეკუთვნოდა, მაშინ ადრე იყო სანეპიდსადგური შემოსული, მაშინ როცა ქართულ ოცნებას ხარს უჭერდი, რატო მაშინ არ დამაჯარიმას? რატო მიმიყვანეს ამ მდგომარეობამდე, რატო გამომატაინეს ამ ხელა ვალები და რატო ჩამაგდეს ამ უბედურებაში? სურსათის ეროვნული სააგენტოს რეგიონულ სამმართველოში აცხადებენ, რომ საწარმო შეჩერების მიზეზი სანიტარული პირობების დარღვევა გახდა და ისინი პოლიტიკური ნიშნით საწარმოს გაჩერებას გამორიცხავენ. ჩვენ ადგილზე მისულ ინსპექტორებს ძალიან ცუდი პირობები დაგვხვდა იმ საწარმო პროცესი ვნახეთ, სადაც ხდებოდა შოკოლადის, პრიანიკის, ეგრეთ წოდებული ორცხობილების გამოცხობა და პლუს კიდევ ზესუზირის მოხალვა და დაფასუება. პირობები იყო ძალიან ცუდი, კრიტიკული შეუსაბამობები დაფიქსირდა, დეზინფექცია გამორიცხულია იმ ჭერზე, კედელზე და იატაკზე, იქ არის ქაღალდი შპალიერი, რომელიც რეცხვა დეზინფექცია არ მოხდება. ესე იგი ესეც იყო. და მთავარი რაც ამ ობიექტზე ჩვენ ნახეთ და დავაფიქსირეთ, ეს არის წყლის არარსებობა. წყალი არ არსებობს საერთოდ, ახალი რომ დაიბანო, აქვთ მოგროვილი რაღაც იმაში ხელის დასაბან, ისიც არ იყო. ესე იგი გამორიცხულია დასუფთავება და სისუფთავზე ჰიგიენაზე ლაპარაკი.
შესაფუთი მასალა წარმოადგენს პროდუქციის ერთ-ერთ დაბინძურების პირველ წყაროს. სიტად შეიძლება ადამიანი დაბინძურდეს და მის ჯანმრთელობას საფრთხე შეუქმნას. ამიტომ ესეც ერთ-ერთი შენიშვნა იყო, კრიტიკული შეუსაბამობა იყო და ალბათ გამოასწორებს ბიზნეს ოპერატორი. აღჭურვილებები და მოწყობილობები თქვენ კადრზე ნახეთ, როგორი აღჭურვილობა და როგორ ხდებოდა იქ შოკოლადის მოზელვა, დამუშავება და ის დანადგარები, მე მგონი თქვენ სურათით ახლა გეტყვით, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და ამიტომ ბიზნეს ოპერატორს მიეცა გაფრთხილება. ყოველი ამის გამოსწორების შემდეგ ბიზნეს ოპერატორი მობრძანდება, დაწერს განცხადებას, რომ გამოასწორებს წყლით მომარაგებას, ადიზინფექციო საშუალება, კედლებს ჭერს. მოაწესრიგებს აღუდგება საწარმოო პროცესი. დავით რევაზაშვილის განცხადებით მას ის აქციები ვერ აპატია ხელისუფლებამ, როდესაც მან ბიძინა ივანიშვილს 5 თეთრიანები გადაუყარა, როდესაც ქართული ოცნების მაიკა 41 ნომრით დახია და ნაგვის ურნაში ჩააგდო, როდესაც საომე ზურაბიშვილის და ბიძინა ივანიშვილის საწინააღმდეგო პლაკატები გორში გააკრა. დავბრუნდით ღია ეთერში, როგორც გითხარით, დავით რევაზაშვილია ჩვენი სტუმარი. ბატონო დავით, ნახეთ სიუჟეტი, უპირველეს ყოვლისა, ერთის მხრივ თქვენ ბრალდებებზე, რომ საწარმო არის ხელოვნურად პოლიტიკური ნიშნით დახურული სურსათის უნებლობის სამსახურის ადგილობრივ სამმართველოში, მთელ რიგ დარღვევებზე მიუთითებენ და ფოტომასალაც იყო მტკიცებულება წარმოდგენილი აღნიშნული სამსახურის მხრიდან, რომ იქ ჰიგიენურ პირობებს შეუსაბამოდ მზადდებოდა პროდუქცია და აქედან გამომდინარე მოგცეს დაგაჯარიმეს და ერთთვიანი ვადა მოგცეს, უпростоრად ვადა მოგცეს, რომ გამოასწოროთ ეს რეალობა და შემდეგ აღადგინოთ საწარმო. მოხარული ვიქნები, თუ თქვენი ტელევიზია წამოვა და გადაიღებს ჩემს საწარმოს, იქიდან გამომდინარე, რომ ქალი, რომელიც თვითნებურად შეიჭრა ამ ოთახში, გადმოყარა ყუთები შოკოლადის ფორმები ერთმანეთში აურია, გადაასხა შოკოლადი ქოვებს და გადაუღო ეს ყველაფერი. ეს არის სპეციალურად გამოგზავნილი მთავრობისგან, მე ასე ვფიქრობ. თქვენი ტელევიზია ანუ სიტუაცია დავაკონკრეტოთ მაყურებლისთვის, რომ ადვილად გასაგები იყოს, თვითონ სურსათის უნებლობის სამსახურის წარმომადგენელმა, რომელიც მონიტორინგისთვის იყო, იქ აურია სიტუაცია. რატომ მოვიდა მარტო იმ ოთახში, რომელ ოთახშიც გადაიღო? არც ერთი თანამშრომელი არ ესწრებოდა თქვენი საწარმოსი? დაბლა ვიყავი. დიახ. ერთ-ერთ თანამშრომელს ველაპარაკებოდი, ორი ქალი იყო მოსული. ერთი მაღლა წავიდა, უნდა გადავიღო. მეუთხარი თვითონ მეწარმე, ვინც არის ოფიციალურად ამ საწარმოსი, აქ არ არის და დაელოდეთ იმის მოსვლას. ეს ქალი ავარდა კიბეებზე, შევიდა, ხედავთ იქ ალბათ ეს შოკოლადის ფორმები გადაყრილია კუთხეში, დაგდებული აქვს ზევიდან პლასმასის ტაშტი და დაგდებული აქვს კარდონის ხუთი. დიახ. თქვენმა ტელევიზიამ გააშუქოს. რა მდგომარეობა იქ სინამდვილეში. მე არ ვიცი რომ ევრო სტანდარტებს ვაკმაყოფილებ, მაგრამ ის რაც ტელევიზიაში იყო, ეს იყო ამაზე რძენი. პირადად მე რო შევხედე, ამის ცუდად გავხდი. ნებისმიერ დროს შეუძლია ტელევიზიაში შემოვიდეს და ნებისმიერ დროს გადაიღოს, რომ ეგრეთი სიტუაცია რაც მაგათ აჩვენეს, საერთოდ არ არსებობს. იქ არის სისუფთავე, როგორც სახში და როგორც მეწარმისთვის გაკეთებული ოჯახური სისუფთავე. დიახ. თუნდაც ის ქვაბები, რომელიც მაგათ აჩვენეს, ახლა უბრალოდ დავფიქრდეთ, მატორზე საიდან უნდა დასხმული იყო შოკოლადი თუ სპეციალურად არ დაასხავდით. ძრავა რაც ზევით ადგია, რაც ზილავს ამ ვაფლის გულს. როგორ მოხდა? თავიდან დაბლიდან თავისით ამოვიდა და თავისით დაესხა. ეს იყო შესული ეს ქალბატონი და მე ვფიქრობ ამ ქალბატონმა დაასხა თვითონ ამ ძრავზე ეს შოკოლადი და მოთხუბნა ძალიან სერიოზული ბრალდებებია ეს ასევე ასევე საუბრობენ იმის შესახებ, რომ თვითონ საწარმოში წყალი არ არის და შესაბამისი შპალიერი კონკრეტულად უნდა იყოს იქ ისეთი პირობები, რომელიც უნდა იწმინდებოდეს და თქვენ გაქვთ მაგალითად შპალიერი გაკრული ისეთი ხარისხის, რომელიც ვერ გაიწმინდება. არის კიდევ რიგი რეკომენდაციები, უпростоრად მოთხოვნები სურსათის უნებლობის სამსახურის, რასაც თქვენი საწარმო ვერ აკმაყოფილებს. თქვენ გადაიღეთ და მე მაყურებელმა შეაფასოს. მე არ ვიძახი რომ სრულ ფასოვნად ვაკმაყოფილებ ყველაფერს, მაგრამ ის საზიზღრობა რაც ტელევიზორში აჩვენეს, რაც მაგათ დადეს. მარტო ფოტომასალები ვაჩვენეთ ჩვენ. ეს იყო მეტის მეტი. მე არ ვიძახი რომ ბოლომდე ვაკმაყოფილებ ევროსტანდარტებს ან რაღაცა შეცდომა არ მაქვს, მაგრამ ეს იყო მეტის მეტი. ჩემთვის იყო შოკირებული, რაც ამათ კადრები აჩვენეს.
თქვენმა ტელევიზიამ გააშუქოს თავიდან ბოლომდე რა მდგომარეობა იქ ჩემს საწარმოში სისუფთავის მხრიდან. და ის ქვაბებზე გართულება რომ ის ქვაბები ჩვეულებრივად იყიდება ინტერნეტ სივრცეში და ჩვეულებრივად $2000-იანები, კი ბატონო, $1000-იანები და თუ ამის გაყიდვა და ამის ხმარება არ შეიძლება ეს ჩვეულებრივი ნერჟავეიკის ქვაბების ხმარება თუ არ შეიძლება, მაშინ ნუ გააყიდინებენ ერთი და მაშინ ამ 10 წლის განმავლობაში მოსულიყვნენ ერთხელ და ეთქვათ რომ ამის უფლება მე არ მქონდა. კარგით, რას აპირებთ ახლა? მოთხოვნები არის, რა მოთხოვნებიც აქვთ, საწარმო ფაქტია რომ იქ მუშაობენ ადამიანები, ასევე მნიშვნელოვანია თქვენთვის საწარმოს ფუნქციონირების აღდგენა, რას აპირებთ? ვასაპირებ ვითხოვ პოლიტიკურ თავშესაფარს ამ ქვეყანაში მე ვეღარაფერს ვეღარ დავაპირებ. უსამართლობა ამ ქვეყანაში გამეფებული 11 ვიდეოჯარიმა მომივიდა, კარგი ვიდეოჯარიმაა. დიახ, მოდით ჯერ თემაში დავრჩეთ და შემდეგ გავაგრძელოთ. ეგ საკითხი კონკრეტულად თუ სურსათის უნებლობის სამსახურს აქვს თავისი მოთხოვნები, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც არის დადგენილი, თუ კონკრეტულად შენიშვნას გაძლევენ და გამოსასწორებელია ეს, მე ვფიქრობ, რომ ბიზნესმენმა მეწარმემ უნდა გამოასწოროს ეს, რადგან ეხება თქვენ დამზადებულ პროდუქციას მომხმარებლები ყავს, რომლებსაც ყიდულობენ და შესაბამისი პირობებში უნდა მზადდებოდეს ეს პროდუქცია. თქვენ გადაიღეთ დიახ, ის ადგილი და ეს სურსათი სადაც მზადდება ეს ყველაფერი თქვენი ტელევიზიით გააშუქეთ და შესაბამისად თქვენ თვითონ ენახავთ სხვაობა ამათ გადაღებულსა და თქვენ გადაღებულ შორის იქნება რადიკალურად სხვანაირი. აბსოლუტურად სხვანაირი სისუფთავია ამ მცირე საწარმოში და აბსოლუტურად სხვანაირად არის აქ ყველაფერი გადაღებული. აქედან გამომდინარე ვფიქრობ ეს არის პოლიტიკური ნიშნით გაკეთებული ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე ვფიქრობ ჩემი ამ ქვეყანაში ცხოვრებას და გაგრძელებას ჩემი მეწარმეობისა აზრი არ აქვს. მიზეზს მაინც მომდებენ. აი მაგალითად თქვენ ქართულ ოცნების გადაცემის დასაწყისში ვახსენე 2012 წლიანი გვარდიის ეგრეთ წოდებული ბიძინა ივანიშვილმა მიანიჭა სტატუსი ამ გვარდიის წევრი იყავით, რომელიც შეუერთ თავიდან და ნაციონალური მოძრაობის შესაძლებლად იბრძოდით. აი იმ პერიოდში მოყოლებული ვიდრე თქვენ მაგალითად ქართულ ოცნებას დაუპირისპირდებოდით, სამი აქცია მახსენდება ყველაზე ხმაურიანი, ერთი როდესაც ბიძინა ივანიშვილის სიუჟეტშიც იყო ასახული, ხუთთეთრიანები გადაუყარეთ უпростоრად საფინანსო პოლიციის თანამშრომელს ცარიძეს თუ არ ვცდები. ზედმეტსახელად კობა წიქარიძეს, დიახ, რომ ბიძინა ივანიშვილს წაუღეს, შემდეგ იყო როდესაც ქართული ოცნების მაისური დაჭერით 41 ნიშნული და როდესაც სალომე ზურაბიშვილის და ბიძინა ივანიშვილის საწინააღმდეგო პლაკატები გააკარით გორის ქუჩებში. ამას უკავშირებთ თქვენ ამას, რომ აქედან გამომდინარე ჩაგისაფრდა თუნდაც სურსათის უნებლობის სამსახური და თვალს ხუჭავენ სხვაგან სადაც არის დარღვევები მსგავსი სახის და თქვენზე მიზანმიმართულად მოქმედებენ. დიახაც, ზუსტად ამას უკავშირებ. ამ 10 წლის განმავლობაში რაღა მაინცა და მაინც დღეს და რაღა მაინცა და მაინც საარჩევნო პერიოდში 10 წლის განმავლობაში ხო იყვნენ ჩემთან ამასულები სანეპიცადგური 4 წლის წინ ხო დაათვალიერეს ეს ყველაფერი. დიახ. რაღა მაინცა და მაინც დღეს და რაღა მაინცა და მაინც საარჩევნო პერიოდში. და რაღა მაინცა და მაინც კადრებს იღებენ ისეთ, რომელიც არ არსებულია ჩემს საწარმოში, არ არსებობს. ესე მიყრე 5-3 წუთში გავაკეთებ მაგ მდგომარეობას, 3 წუთში ნებისმიერ საწარმოში და მაგაზე უარეს მდგომარეობას გავაკეთებ და გადავიღებ. რატო ავიდა ეს ქალბატონი მარტო? როცა ჩამოვედით და დავათვალიერებინე ყველაფერი. რატო დაიჯრა და რატო ავიდა ახლიდან მარტო და რაღა მაშინ გადაიღო სურათები. ჩემს გვერდით გადაიღო სურათები, როცა დავათვალიერებინე ყველაფერი ხო შეიძლებოდა ამის გაკეთება. მოდი ამ თემაზე ამოვწუროთ საუბარი, საინტერესოა სხვა რიგ საკითხებზე თქვენი შეხედულებები, რო გვითხრათ ბოლო პასუხი, მოთხოვნებს ასრულებთ თუ არ ასრულებთ და რატო? წყვეტავს საწარმოს მოქმედებას იქიდან გამომდინარე, როგორც არ უნდა გავაკეთო ეგ საწარმო და რანაირადაც არ უნდა გავაკეთო. ვიცი რომ ეს თორება მაინც არ გამახარებს. კი ბატონო. რამდენიმე წუთში ვბრუნდებით რეკლამის შემდეგ ღია ეთერში და უკვე ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე მოვისმენთ დავით რევაზაშვილის შეფასებას, ბიზნესმენის, მეწარმის, რომელიც
პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს ქვეყნის დატოვებას აპირებს, ის საუბრობს იმის შესახებ, რომ სახელმწიფო რეგულაციებს, სამსახურები, რომლებიც საწარმოების რეგულაციებს ახდენენ, მას მიზანმიმართულად ედავებიან და აქედან გამომდინარე აჩერებს საწარმოს მუშაობას. რამდენიმე წუთში დავუბრუნდებით მნიშვნელოვან საკითხებზე მისი შეხედულებებით. Სახრეტელა 49 ლარი და 90 თეთრიდან გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. საზაფხულო ფასები ზოდის ქსელში. შიდა კარი 125 ლარიდან, ბითონის კარი 175 ლარიდან, მარმარილო 49 ლარიდან, გრანიტი 55 ლარიდან, ტრავერტინი 39 ლარიდან, კერამიკული ფილები 12 ლარიდან და 90 თეთრიდან. ლამინატი 12 ლარიდან და 90 თეთრიდან. გაარემონტეთ სიყვარულით. გორი, ცხინვალის გზატკეცილი, მესამე კილომეტრი. ტელეფონი 577 27 06 06. შეკიდული ჭერი 6 ლარი და 90 თეთრიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ზედაზენის ლუდის და ლიმონათის ერთობლივი გრანდიოზული გათამაშება. შეიძინეთ ზედაზენის ლიმონათის და ლუდის 1, 2 ან 2.5-იანი ფორმატის შეფუთვები და აღმოაჩინეთ თავსახურში სუპერ პრიზი. 10 2018 წლის Toyota Corolla. ზედაზენი. აბარა. უკვე 20 წელია აჭარა.com საქართველოში ონლაინ გართობის ეპიცენტრია. ყველაფერი დაიწყო 1998 წელს. მაშინ, როცა საფრანგეთი მსოფლიო ჩემპიონობაზე იმობდა. ეს იყო გამოწვევებით სავსე 20 წელი. მადლობა, რომ ერთად შევქმნით ონლაინ გართობის ისტორია. აჭარა.com გართობის 20 წლიანი გამოცდილება. აიღე ყველაზე მარტივი ავტოსესხი, ყველაზე სწრაფად და ყველაზე ხელსაყრელი პირობებით. დაინტერესდი? იკითხე ლიბერტის ფილიალებში. ან დაგვირეკე 255 55 00. ლიბერტი. ბანკი ყველგან და ყველასთვის. დავუბრუნდით ღია ეთერში 11 წლის წინ 7 ნოემბერს მაშინდელი ხელისუფლება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სასტიკად გაუსწორდა იმ ადამიანებს, ვინც ქუჩაში პროტესტის, ხელისუფლების მიმართ პროტესტის გამოთქვა აქციები იმართებოდა, აქციების დაშლა მოხდა, რასაც რამოდენიმე ასობით ადამიანი პრაქტიკულად მოიწამლა გაზისა და სპეცნაზის მიყვანის შემდეგ დღის ბოლოს მივიღეთ უკვე ტელეკომპანია იმედის დარბევა 11 წლის წინ განვითარებულ მოვლენებზე უნდა გითხოთ. დღეს სახელისუფლება, მედია, განსაკუთრებით სახელისუფლებო მედია აქტიურად იყენებს ამას და 11 წლის წინ განვითარებული მოვლენების ყველაზე მასშტაბური დატვირთვა წელს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ მისცა ხელისუფლებამ. თუმცა ვიდრე ამ პოლიტიკური რაკურსიდან დავინახავთ ამ მოვლენებს, უნდა გითხოთ უშუალოდ მისი შეფასება. თქვენ თუ იყავით ამ აქციებში 11 წლის წინ, რა შეხედულება გაქვთ იმ მოვლენების მიმართ? პირადად მე არ ყოფილვარ, მაგრამ ხო ჩემი შვილი. ჩემი შვილი იყო და რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე მე მქონდა დიდი გართულება და დიდი გამწვევება, ისთვისაც ვებრძოდი მაშინ ნაციონალურ მოძრაობას. ჩემი შვილიც გარკვეულწილად მოიწამლა ამ მდგომარეობაში, ამ მიტინგზე. აქედან გამომდინარე ვებრძოდი ნაციონალურ მოძრაობას სიმართლისათვის.
აქედან გამომდინარე დაუდექი ქართულ ოცნებას გვერდით, რომ მინდოდა მეპოვა სიმართლე. უსამართლობის მეტი ქართულ ოცნებამ ვერაფერი აი დღეს საუბრობენ, ვინც უჭერთ მხარს განსაკუთრებით იმ ელექტორატს მოგმართავთ გარკვეული საზოგადოების ნაწილი, ვინც ამ არჩევანს შორის ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას არჩევანს შორის თუნდაც 7 ნოემბერის 26 მაისის კიდევ მათ შორის ომის საკითხის ერთგვარად განიხილავს სხვადასხვა მოვლენებს სხვადასხვა ჭრილში და რომ არჩევს რომ მათ შორის ციხის კადრების არჩევს რომ ამ ორ არჩევანს შორის ქართული ოცნების მხარეს დადგეს კი არის ქვეყანაში სოციალური გაჭირვება არის სხვადასხვა მიმართულებით მათი პოზიციებზე გესაუბრებით ეხლა რომ თუნდაც ეკონომიკური თუნდაც გარკვეულწილად სამართლიანობა ვერ აღდგა ის დაპირება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის დაბრუნება არ შეიძლება. აი ესე უყურებენ, რომ დანაშაულებრივი რეჟიმია და საფრთხე არსებობს. დღეს თქვენ ხართ ნაციონალური მოძრაობის გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის მხარდამჭერი, როგორ აფასებთ? აი ამ რისკ ფაქტორებს და რატომ ხარ დღეს მის გვერდით ეს მოვლენები იწვევს თუ არა კითხვის ნიშნებს თქვენში ნაციონალური მოძრაობის მიმართ. მე როგორც გრიგოლ ვაშაძის მხარდამჭერი გარანტიას ვიძლევი ჩემი მხრიდან ის ყველაფერი აღარ განმეორდება. რაც იყო თუნდაც 7 ნოემბერი და თუნდაც მას შემდეგ რა შეცდომებიც დაუშვა ნაციონალურმა მოძრაობამ გარანტორი ხდები იმისა რომ გაერთიანებული ოპოზიცია ამ შეცდომებს არ დაუშვებს. მე ვხედავ დღეს ამ მდგომარეობა და ვხედავდი მაშინ ამ მდგომარეობა იყო. დღეს ბავშვები რო იკარგება, დღეს ბავშვებს რო ხოცავენ. დღეს 8000 უბედურება ხდება ქვეყანაში. აი ჩვენ ხალხს რატო არ უნდა ამ ყველაფერზე გაამახვილონ ყურადღება. საქართველოს ნაციონალების პერიოდში ვითარდებოდა მიუხედავად ნაციონალების დიდი შეცდომებისა და დღეს საქართველოს მიდის უკან სვლით. დღეს არის გაჭირვება ფულის ინფლაცია, მარიხუანას ლეგალიზაციას გამოიწვია უკვე ეს საკითხი არაფერი კრიმინალის გაზდა ნაბიჯი იყო ხელისუფლებამ შეაფასა ესე და უკან გამოიხმო ეს კანონპროექტი პარლამენტიდან. კი ბატონო გამოიხმო იქიდან გამომდინარე რომ დღეს არჩევნებში ხმები ჭირდებათ. როგორ შეატრიალებენ ხვალდაზე ღმერთმა ნუქნას რომ მათ გაიმარჯოს, მაგრამ თუ გაიმარჯოს, როგორ შეატრიალებენ ხვალდაზე, ამას მთელი საქართველო დაინახავს. გადავხედოთ რა დონეზეა კრიმინალი გაზრდილი და რა მხელა უსამართლობა ტრიალებს ამ ქვეყანას. გადავხედოთ რა კატეგორიის ხალხია მოსული, თუნდაც გამგებლებად, თუნდაც სამთავრობო სტრუქტურებში, შევხედოთ 80%-ს განათლებაც არ გააჩნია და აზროვნების უნარიც არ აქვს. თვითონ ავიღოთ ჩემი ფაქტორი, აი ეს ხალხი რომელიც დამადგა თავზე სურსათის უნებლობიდან თუ იციან რის ხმარება შეიძლება საკონდიტროში და რის ხმარება არ შეიძლება. აი კონკრეტულად ჩავეკითხები დეტალებს. ამაზე პასუხს ვერ გამცემენ. შოკოლადში წყლის ხმარება შეიძლება თუ არ შეიძლება, ამაზე პასუხი ვერ გამცა. თუმცა ისინი აწარმოებენ არაშემადგენლობაზეც გარკვეულწილად შეიძლება მონიტორინგი ქონდეთ, მაგრამ კიდევ უფრო სპეციალიზირებულია ეს მონიტორინგი თუ რა არის შემადგენლობის კონტროლი, მაგრამ ჰიგიენურ პირობებს ამოწმებენ. კი ბატონო, ჰიგიენურ პირობებში ხის ხმარება შეიძლება თუ არა? აი საჭმელში ხის კოზის ხმარება შეიძლება თუ არა? ამაზეც ვერ გამცა პასუხი. უსამართლობა მიდის საქართველოში ხდება რეჟიმია ჩამოყალიბებული, ყველანი უნდა ემორჩილებოდნენ ბიძინა ივანიშვილს. არ დაემორჩილები და ხდება მთელი უბედურება. რატო არ მოწმდება ის თუნდაც მცირე საწარმოები და თუნდაც სხვა საწარმოები და რატო არ უწერავენ ჯარიმებს იმ საწარმოებს, რომელშიც სერიოზული სიბინძურეები ხდება. მე ხო და უწყებდომას და მე ხო ვეტყვი აქ შედით იქ შედით. საწარმოები რომლებიც გარაჟებშია გაკეთებული და საწარმოებში რომლებიც ურთხები დახტუნაობენ. ამაზე თვალს რატო ხუჭავს? კი ბატონო. თუნდაც სურსათის უნებლობა. ამაზე ვისაუბრეთ
ცალმხრივად გამოგვივა დღეს რომ ვისაუბროთ, თუმცა სიუჟეტებით კვლავ დაუბრუნდებით ამ აქტუალურ თემას. მნიშვნელოვანია ერთის მხრივ ის, რომ ბიზნესმენს და მეწარმეს არ კონდეს იმის განცდა, უმთავრესია ეს, რომ მას პოლიტიკური ნიშნით კონკრეტული სამსახურების საწარმოს დახურვას აჯარიმებენ, საწარმოს დახურვას აიძულებენ და მეორეს მხრივ ასევე ბატონო დავით დაცული რო იყოს იქ სანიტარული ნორმები, რადგან მოხმარებლის ჯანმრთელობას ეხება ეს. ბიძინა ივანიშვილის განცხადებაზე უნდა გადავიდეთ, რამდენიმე დღის წინ უпростоრად ორშაბათს გავრცელდა 2 დღის წინ, სადაც მან მიმართა მოსახლეობას, მინდა განსაკუთრებულ ერთ სეგმენტს და სწორედ აქედან გამომდინარე უნდა კითხოთ და ჩაგიკითხოთ ის ამონარიდი თქვენ, რომელიც 2012 წლის გვარდიას, ეგრეთ წოდებულ გვარდიას ეხება. მინდა მიმართო ქართული ოცნების ძველ გვარდიას, მათგან მათ ვინც შეუძლებელი შეძლეს 2012 წლის იმ ისტორიულ დღეებში საქართველოს კიდევ ერთხელ დაჭირდა თქვენი ერთგულება, გამოცდილება, თქვენი სამოქალაქო გმირობა. მე ვიცი თქვენი გულისტკივილი, მე ვიცი თქვენი გაბრაზების ყველა მიზეზი, გაძლევთ პირობას, რომ ყველა პატრიოტი თავის დამსახურებულ ადგილს იპოვის ჩვენს დიდ ოჯახშიო. ეს განცხადება როგორ მიიღეთ თქვენ კი ხართ ძველი ეგრეთ წოდებული გვარდია, მაგრამ მეორეს მხრივ უკვე პოლიტიკური არჩევანი გაქვთ გაკეთებული, დაგაფიქრათ თუ არა ამ განცხადებამ, დიახ, და როგორ აფასებთ ბიძინა ივანიშვილის ამ ვრცელ განცხადებას? უბრალოდ ფიქრობ ჩემი და ჩემნაირების გამასხარავება. ქართული ოცნების გვარდია, რომელსაც ეგვიწოდებს, მაგის და სამწუხაროდ რაღაც ნაწილი ოპოზიციას უკვე შეუერთდა და გაერთიანებულ ოპოზიციას ერთი. ის ძველი გვარდია, რომელსაც ივანიშვილი მოიხსენიებს, ის უკვე ივანიშვილისგან გამწარებული ძველი გვარდია, რომელსაც ქართული ოცნების ხსენებაც კი აღარ უნდა. უმეტეს შემთხვევაში 90% მაინც. 90% არა მაქვს იმ 10%-ზე და იმ 5%-ზე ლაპარაკი, რომელი 5%-იც კორუფციაში ჩაება და ჯიბეები გაისქელა. სხვა დანარჩენებს გადახედონ, იციან იქ რამდენი ხალხი იყო და შეხედონ იმ თუნდაც უამრავი ხალხიდან 5% ან 2% თუ დაუდგება ამათ გვერდით. ბიძინა ივანიშვილმა ერთხელ მოატყუა ხალხი და საკმაოდ მოატყუა, დღეს ცდილობს ახალი ტყუილებით შეძლოს და შეინარჩუნოს თავისი ძალაუფლება. ქართული ოცნების ხელში ფიზიკურად საქართველოს არ განვითარდება, ამას მთელი საქართველოს ხედავს. ბრძენია ქართველი ხალხი, მე ასე ვფიქრობ, მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, როგორც უნდა ეცადოს ბიძინა ივანიშვილმა თავის მონებით. ვფიქრობ, ქართველი ხალხი და ღრმათავა არამაში დაწმენებულია ქართველი ხალხი თავის სიტყვას სიტყვის და გაიმარჯვებს. გრიგოლ ვაშაძე არის, მე ვფიქრობ, უპირობო კანდიდატი, რომელსაც შეუძლია საქართველოს დააყენოს სწორ რელსებზე და განავითაროს საქართველო. სხვა არჩევანი ჩვენ არ გვაჩნია. ესეთი მდგომარეობა. რატომ არ მომცეს უფლება არჩევნებში მიმოღო მონაწილეობა? აი მაგაზეც რო ვისაუბროთ, რომ რამდენიმე დაახლოებით 10-ობით ზარი იყო, უბრალოდ 10-მდე ზარი იყო შემოსული ჩემთან არჩევნების დღეს. ამორჩევლები, რომლებიც კონკრეტულ უბნებზე აძლევდნენ ხმას, აღმოჩნდა, რომ როდესაც მივიდნენ ხმის მისაცემად ამ არჩევნებზე უკვე ამოწერილები იყვნენ, არ იყვნენ უბრალოდ უბანზე საარჩევნო სიებში, განსაკუთრებით მუნიციპალიტეტის სოფლებს ეხება ეს მდგომარეობა. ერთ-ერთი თქვენ ხართ რა გაარკვიეთ და რატომ ვერ მიეცით ხმა? პასუხს ვერ ვიღებ. იქიდან გამომდინარე, რომ თითქმის ყოველ წელიწადს დავდიოდი და ჩვეულებრივად ხმას ვაძლევდი. წელს რა მოხდა ასეთი, რომ სიაშიც არ ვიყავ, ბიულეტენიც მომდიოდა ყოველთვის. დიახ. ყოველთვის მივდიოდი და ჩემარჩევანს ვაკეთებდი. თითქმის ყოველთვის. რატომ ამომიღო დღევანდელმა მთავრობამ მას მერე თვალში, როდესაც მე ოქრუაშვილს მივეცი ხმა, როდესაც გორში იყრიდა ხმა კენს. როდესაც მე ჩემს საახლობლოს და ჩემ თანამშრომლებს ურჩია, რომ ხმა მიეცათ ირაკლი ოქრუაშვილისთვის. აი აქედან დიახ, ეს ყველაფერი ჩუმად უთხარი ჩემს საახლობლოს, რომ ირაკლი ოქრუაშვილისთვის მიგვეცა ხმა იყო უკეთესი. აქედან ნელ-ნელა ეს ხმა წავიდა, ვიღაცასთან იტყოდა და ნელ-ნელა თითქოს დამშორდა ქართული ოცნებაც. დიდი მონდომებით მინდოდა და დიდი სურვილი მქონდა
მაშინ ირაკლი ოქრუაშვილი კი ბატონო. აი პირველი კონფლიქტი ჩვენ უკვე გამწვავებული ვნახეთ მედიით, მას შემდეგ რაც საფინანსო პოლიციის თანამშრომელს ადანაშაულებდი, თუმცა ურწყება უარყოფდა ამას, რომ ბიზნესის წილში ჩაჯდომა უნდა და მანამდე რა პროცესები ვითარდებოდა, რამაც დაგაშორათ ქართულ ოცნებას, რა იყო ის ძირითადი გამომწვევი მიზეზები? მეთქვით კი ბატონო, ოცნების დაპირებები იქნებოდა გაზი აფი იქნებოდა, დენი აფი იქნებოდა, ბიზნესი თავისუფალი და ამ დროს ამ დაპირებების ნიადაგზე გამოვიტანენ დიდი ვალები TBC ბანკიდან, გადახედონ ჩემ დოლარებზე მაქვს გამოტანილი ვალები, გადახედონ და მიხვდებიან რომ ხელოვანი მაქვს გამოტანილი, აქედან გამომდინარე რომ ამათ იმედი მქონდა. ფაქტიურად ქართულმა ოცნებამ შემიყვანა შეცდომაში. თუ უნდა გადამეხადა თვეში 1500 ლარი, ლარის გაუფასურების შემდეგ სადღაც 3000 ლარამდე მიწევდა უკვე გადასახდელი. დაახლოებით. რა დონით მოიმატა კურსმა დატოვებული ნაციონალების ლარი და 63 თეთრი, გაგვიხდა დღეს ლარი და 78 თეთრი. და ბოლოს იმ მდგომარეობამდე მივედი, რომ ბანკმა უუნარო გამხადა ფიზიკურად ამ დევნაში და ამ უბედურებაში უუნარო გამხადა და ბანკიდან ახლა ფული ცოტა მჭირდეს, აღარავინ გამომატან 7500 დოლარი გადასახდელი მაქვს. გადავანაწილებინე 5 წლის განმავლობაში სახლების გაყიდვას აპირებ და მანქანის გაყიდვას აპირებ, რომ გადავიხადო ეს ფული. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, ახლა ყველაფრის ლაპარაკი მინდა, მაგრამ იმ დონეზე ვარ, დეპრესიაშიც კი ვარ, იმ დონეზე ვარ მისული. აქეთ ის დამადგა, იქით ის დამადგა. ვიდეო მაქვს დანახეთ ჩემი ლაივიდან ვაჩვენე, როგორ დამადგნენ საკრებულოს წევრები და ბოდიში ამ სიტყვაზე გააჯვი და დაგლეწავთ. ვიდეო მაქვს გადაღებული ღამე. ვინ იყვნენ კონკრეტულად ეს საკრებულოს? სამი იცნო, ჩემმა გვერდში მდგომმა საკრებულოს ერთი მოტლებელი კაცია, სამი საკრებულოს წევრი და ალბათ ეგენი იყვნენ და დანარჩენებიც. სახელები დამოვიწყდა. ჩემ გვერდზე ვინც იყო იმათ ახსოვს. ვიდეო მაქვს გადაღებული ამისი ღამე მეტნაკლებობაში მაინც ჩანა. შეგვიძლია რომ ვნახოთ ახლა. ვიდეო სამწუხაროდ იმ ტელეფონში მაქვს ჩაწერილი, მაგრამ მაქვს ეს ვიდეო ბევრმა ნახა და ვერგადა ლაივიდანაც ისმის ჩემი ხმა, რომ თქვენ გვერდზე გიდევთ ეს ვიდეო? ჩემ გვერდზე კიდევ რომელი ლაივია აღარ მახსოვს. უყურებთ ამას ხალხი. ცოტა დროა დარჩენილი, თუმცა შევხედავთ თუ იქ ჩანან რეალურად მართლაც არიან. თრიათ ვიდეო ხმები ისმის, აი რომ მეუბნებიან დაგლეწავთ ეს ყველაფერი, მაგრამ ეგ ვიდეო უბრალოდ შევახედე, რომ ბიჭებო მეთქი ეს დამახსოვრებული მაქვს ეს ვიდეო. კი ბატონო. რას აპირებთ ახლა და როგორ ატოვება? კი არ ვთხოვ, უბრალოდ მოვითხოვ დღევანდელი მთავრობისგან რომ მომცენ პოლიტიკური თავშესაფარი. თუმცა მთავრობა არ აძლევს, სხვა ქვეყნის მთავრობა აძლევს, მაგრამ მიზეზი მაინც რა არის ბოლოს რო ჩამოყალიბდეთ. ამაზე გასაგებია ძალიან ზოგადია პოლიტიკურ თავშესაფარს. აძლევენ იმ შემთხვევაში, როდესაც პიროვნებას ეხება კონკრეტული საფრთხეები არსებობს მის ქვეყანაში ყოფნის გემუქრები ან თქვენი სიცოცხლის ხელყოფის საფრთხე არსებობს. აი სერიოზული თემა. სიტყვები რომელიც ჩაწერილი მაქვს, დაგლეწავთ. ეს ხარა არის თუ არ არის? პერსონალურად თქვენზე იყო თუ ხშირ შემთხვევაში. პერსონალურად ჩემზე ამას სტალინის ქუჩაზე. დიახ, სიტყვის მასალა და კრებითი დაგლეწავთ. თუმცა არანაირად არ ვამართლებ, მაგრამ ეს იყო პერსონალურად მე ველაპარაკები და საფრთხეებს გძნობთ, რომ შეიძლება იყოს თქვენი სიცოცხლის ხელყოფა ან დაზიანება. დიახ, მე ასე ვფიქრობ. ვისგან? მთავრობისგან. მთავრობის ზოგადად მთავრობისთან კონკრეტული პირებისგან, დღევანდელი მთავრობისგან. აბსოლუტურად დღევანდელი ხოცმოძრაობისგან. ყველანაირი სისაზღვრეს ველოდები, ყველანაირი სისაზღვრეს, გამამწარეს. და დეტალებს ვეღარ ვთვლი, ახლა არის ბევრი რაღაცა, რასაც ვერ ვამტკიცებ. აი კონკრეტულად მაშინ ვიტყვი. დამტკიცება კი არ შემიძლია. რა უნდა და ღამის 11-ის ნახევარზე ატენის გამგებელს საარჩევნო უბანზე, 25 უბანზე. და რა უნდა და ჩიგნით მანქანებს. ეს არჩევნების მიმართ გამოიხატება მათი ინტერესი, რომ დავალებული ქონდათ არჩევნების პროცესისთვის მიედევნებინათ თვალყური. მე დიდი ბოდიში ალბათ არ ამბობთ ბოლომდე იმ საფრთხეებს, ან მე ვერ გძნობ ჯერჯერობით და თუ არ გამგზავნიან აქედან და თუ არ მომცემენ პოლიტიკურ თავშესაფარს, მე ყველაფერს ვიტყვი. ჯობია დროულად მომხედონ და დამატოვებინონ ეს ქვეყანა.
იქიდან გამომდინარე, რომ მე არჩევნებში არ ვიღებ მონაწილეობას და არ მაღებინებენ მონაწილეობას, იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ეხლა მოდის და მამოწმებს სანეპით სადგური, საფინანსო, იქ ის ხდება, იქ ის ხდება, უბრალოდ ვითხოვ, ხო? შვიდად და ლამაზად გამეშვით. სხვას არაფერს არ ვითხოვ. თორე იმ დონეზე ავლაპარაკებდები და იმ დონეზე ვიტყვი ყველაფერს, რომ საერთოდ თაბრუ დაეხურა ყველას რა. იმ დონის სისაზღვრეებს ვიტყვი ბოლო-ბოლო. და როგორ ჩაატარეს არჩევნები, რანაირად ჩაატარეს და რაც როგორი მეთოდებით ცდილობენ არჩევნებში გამარჯვებას, აი ამ ყველაფერს დეტალებში ვიტყვი. და ეს ცნობილია ესეც ამ შემთხვევაში. კიდევ არ არის ცნობილი ბევრი რამე. კიდევ არ არის რამე სერიოზული ფაქტი ამასთან. გამიშვან საქართველოდან, ან დეპორტი ჩამირტყან, ან გამაგდონ, ან სადღაც გამისროლონ. აღარ მინდა საქართველოში, აი ამ მთავრობის ხელში ცხოვრება აღარ მინდა. ღმერთისა და ხატის წინაშე ვფიცავ და ხალხის წინაშე ვფიცავ. ამ მთავრობის ხელში ვერ ვიცხოვრებ და ვერ ვიცოცხლებ. მეზიზღებიან უბრალოდ. იმ ხელად ტკივილი მომაყენეს მეზიზღებიან. მეზიზღებიან. მაგათ დანაპირებებს გადაავლეთ ელემენტარულად თვალი. დიახ. ყველაფერი კარგად იქნება, ეს იქნება, ის იქნება, ხალხი დააბოლეს რა. დააბოლეს. და მე ვილაპარაკოთ, ამოდიან იქით ფორმებს ყრიან, მერე ზეიდან რაღაცეებს აყრიან, მერე უღებენ, დავიღალე რა. ნუ არ მინდა ამ ქვეყანაში ცხოვრება რა. გადმოდგავ ფეხს და ვიტყვი, რაც საქართველოში მოხდა, ფულის ინფლაცია იყო, კრიმინალი იყო, თუ ყველაფერი ეს ყველაფერი ჩემი ბრალია, ოღონდ აქედან გამიშვით რა. ივანიშვილი რო დაპირდა და არ შეუსრულა, ისიც ჩემი ბრალია. ოღონდ საქართველოსდან გამიშვით, ხალხო, აღარ მინდა ამათი ყურება რა. ლენჩების ხედან 80% ლენჩებისა ზის სამთავრობო უწყებებში. ხალხი, რომელმაც წერა-კითხვა არ იცის და ხალხს, რომელსაც აზროვნება არ გააჩნია. შედით გაერთიანებულ ოპოზიციაში ნახეთ, რა კატეგორიის ხალხია და შედით ქართული ოცნების ხალხსაც და გადაუღეთ. კი ბატონო. და მიხვდებით, ვისთან გვაქვს საქმე და კარგით, გისურვებთ, რომ ეს პრობლემები მალე მოგვარდეს, ვისურვებდი, რომ ქვეყანაში თუნდაც არ ქონდეთ ბიზნესმენებს, მეწარმეებს ეს განცდა, რომ მათ თავისი პოლიტიკური ნიშნის გამო ზღუდავენ და უწერენ ჯარიმებს, ულუქავენ საწარმოებს, უჩერებენ საწარმოებს. ველოდებით კონკრეტულად თუ როგორ განვითარდება პროცესები დათო რევაზაშვილის საწარმოსთან მიმართებაში. მოკლედ და მე მინდა ჩვენ საზოგადოებას მიმართოთ. ჩემი ღრმაწმენით და ჩემი აზრით, გრიგოლ ვაშაძე არის ის თეთრი, რასაც თეთრი ქვია და ესენი არის შავი ძალა. გრიგოლ ვაშაძე არის ამერია უბრალოდ სიტყვები რა. და საზოგადოებას მიმართავ, იაქტიურონ და მხარი დაუჭირონ გრიგოლ ვაშაძეს, თუ უნდათ საქართველოს ნათელი მომავალი. ეს ჩემი პირადი აზრია, არავის დაუბრიგებივარ და მთელი მონდომებით ხალხმა დაიჭიროს. კარგით. სიმართლის დათო რევაზაშვილი მეწარმე, რომელსაც პრეტენზიები აქვს რუსეთის უნებლობის სამსახურის მიმართ, რომლებმაც ჯარიმა დაუწერეს და საწარმო დროებით გააჩერებინეს რუსეთის უნებლობის სამსახურში კი აცხადებენ, რომ მთელი რიგი დარღვევები იყო საწარმოში, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ თავის პოლიტიკას უკავშირებს დათო რევაზაშვილი, რომ ხელისუფლებისგან განსხვავებულ კანდიდატს ამ შემთხვევაში გრიგოლ ვაშაძეს უჭერს მხარს საპრეზიდენტო არჩევნებში და რამდენიმე აქცია დაგეგმა ბიძინა ივანიშვილის, სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ, ასევე ქართული ოცნების მაისურით საჯარო დაჭრა მაგრატლით და ნაგვისულმაში ჩააგდო, ასევე ხუთთეთრიანები გადაყარა საფინანსო პოლიციის შენობასთან და საფინანსო პოლიციის იმ თანამშრომელს, რომელსაც რევაზაშვილი ადანაშაულებს ბიზნესის წილების ჩაჯდომაში, საჯაროდ უთხრა, რომ ეს ხუთთათრიანები აკრიფე, ნაწილი თქვენ დაიტოვეთ, ნაწილი კი ბიძინა ივანიშვილს წაუღეთო. აი ეს პრეისტორია აქვს დათო რევაზაშვილის აქტიურობას მედიაში, საზოგადოებაში, რომელიც 2012 წელს ქართულ ოცნებას უჭერდა მხარს. ჩემლავებით დავწვი ივანიშვილის სურათი, რომელსაც 80,000 ნახვა ჰქონდა. კი ბატონო. კარგი, დიდი მადლობა, მე გვემშვიდობებით. 19 საათზე შევხვდებით ერთმანეთს უკვე განსხვავებულ ასში ნახვამდის.